ხანტაშორის ძალიან საინტერესო დახასიათება ქართველების ჯიუვას. ესეთ რაღაცას ამბობს, რომ ქართველები არიანო ძალიანო მამაცი ადამიანები, ძალიან ღირსეული ადამიანები, ძალიან პატიოსანი ხალხი, მაგრამ აქ ერთ საშნელი ნაკლიო, რომ ყველა ქართველი არის საშნელი ფლანგველიო რა. და ამიტომ ამ ფლანგველობის გამო თითქმის ყველა ქართველი არის გაღატაკებულიო. რა ვიცი, მე მგონია, რომ მართლა ძალიან საინტერესო დახასიათება არის.